გაიცვალეთ თქვენ არა, აი ნიჭი უნდა ყველაფერსა. ეგრეა თორე აბა მე დამაჭერინე გოგიას გარმონი, დიდი გამოვწიო და დავინიავო აი სიცხეში როგორ დაცხა. მე ეხლა მაგა სხვაში ვერაფერში ვერ გამოიყენებ. არ კი ბატონო, მასია გეთანხმები მე. არაგერ კლარნეტი თქვი, მამეცი მე რა ვიცი კლარნეტი რაში უნდა გამევიყენო. ეს რა წამოს და ხარაბენი მიკრო გლახა თქვა თუ გამუაკელო. კარგი ხო, აი ერთხელ დაგინდობ და სხვა დროი დაფიქრდი თორე აღარ გაპატიებ იცო. შინაურებში მეგონა თავი რო რა გევიღებდი ხო სამია. ხო და რას ვამბობდი ანუ ჩვენი ქსოვრელები გენიოსები არიანო თუ რაიო რას ამბობდი? არ არიან ბიჭო, თავისი საქმისა გენიოსები არიან და ბირთვულ ფიზიკაში ცოტა მაეკოჭებენ, არა ეგრე არ არის ბიჭებო? ო ეგ კი ძამია, მასი არის თავისთავად მაგ, მაგრამ იმ დღეს ო მაგალითად ახლა ბირთვულ ფიზიკაზე გოგია საგერ მივაწოდი ატომი. ატომი? თუ ატომი? ატომი. გამიხლიჩე ერთი თუ ვახარ თქვა და შეწარმა მიკვდე. უყურ რას რა ვერ უქრე ვერ ატომის არა იცის გოგიამა ატამი მეთქი, ატამი უნდა მიგეცა და ეგრეა. არ არის ჯერ ძამია სეზონი თუ ატმის გახლეშა გაპოვაში მე კაცი შემედრება. დაიცა, დაიცა, ატამზე გამახსენდა. მარო! მარო! ხო, რა იყო? აქ მიყლორტო. ხო. სადა ხარ, ჩამო, ჩამო. მოდი დაია, დაჯეგი დამწადი, დამწადი დაია. შენ რომ მეუბნებოდი, გოგო. ხო, აბა რას გეუბნებოდი? პირველი ამბავი მე წამაკითხეთო რეგიონალურად თუ დაეწყებთ და აჰა! თუ არა თქვენ? ხო. წამაკითხეთ. მიდი, აბა, მისცხე, რის თქმა გინდოდა? ხო, მოკლედ. ისეთი ამბავი მაქვს, რომ აბა რა გითხრათ რა. მოკლედ, ეხლა ხო იცით რომ მე ბალღები ძალიან მიყვარს. ვიცი, ხო. ხო და ერთი განსაკუთრებულ ბალღზე გავიგე მაგარი ამბავი. აბა დავაი. ორი წლისა ყოფილა სულა, ბიჭო. ხო. ორი წლისა ყოფილა ეს მამაძაღლი. და მსოფლიოში ყველაზე ახალგაზრდა გენიოსად დაასახელეს. რას ამბობ? მაშ? ორი წლის. ორი წლისა, ხო და უკვე გენიოსია, კაცო, ნეტაი მაგის მშობლებს. ხედავ უყურე შენ მაგვარაც მაღარას. და რაში არისო გენიოსი, რა შოვა? ხო, ეგ მეც დამაინტერესებს. ხო, რასაო და იგე ათენაზე იცის წერა-კითხვაო. მენდელეევის ტაბულაც იცისო და ანგარიშიც არ ეშლებაო, რა ვიცი, აბა. მალადეს ვიცი აბა. მაგრამ მაიყ ამბობ ვიზია საიყო. მე რო შეგა დააგვირდი ვიყო მანეთიანი რო გამატანეს მაღაზიაში. ხო. პური მეიტანეო და პურიც მევიტანე ლიმონადიც და ის მანეთიანიც გეგედები კეცეში მიზარაგლები გენიოსია მე მითხარი ა მაგაზა კი ბალღი გენიოსია და შენა კიდე მაგარი შე ყოფილხარ რაღა დაგიყო შენ ყველაფერი მიგიტანია თარის მანეთიანი შენ დაგიჯე რა ვიცი ხო. მე რა მაინტერესებს? აბა რაო? კარგი, ეხლა ორი წლის ასაკში იცის ეს ყველაფერი, გასაგები არის. ბოდიში წეღან უნდა მე მენდელეევი რაღაც შეიფეხე. ეგ კარგია რომ იცოდა ბალღმა? კარგი, მენდელეევი. გენიოსი მენდელეევი, შენ რაღა მოგიგო? რას ამბობდი რა? ხო, იმას ვამბობდი რომ კარგია მეთქი რა, ეხლა ორი წლის ასაკში რომ ეს ყველაფერი ბალღმა იცის, მაგრამ ენაცვალე. ხო, მემრეა საქმე, აი 10 წლისა რო გახდება, მემრე რაღა უნდა გააკეთო? გავა პენსიაზე კაცო, ეხლა ბალღი 8 წელიწადში უკვე დაღლილი. აბა რა. აბა რა. თურმე მაგ ბავშვისთვის უკითხავთ მეცნიერებს. რაო? ესე იგი დედა უფრო გიყვარსო თუ მამაო? რა უთხრა ბალღმა რა. ხო და ბავშვი უთქვამს რომ ძალიან ვიწრო წრილში გაქვთ განხილული დედის და მამის სიყვარული. ყველანაირად სდებით ადამიანურ მორალს და ეშვებით სულ დაბლობაში, ამიტომ კარგად დაფიქრდით სანამ სენსიტიურ საკითხებს შეეხებით. გეყურება, ალო? გამ-ებოდნენ მეცნიერები. ალადეც, მალადეც. ეგეთი ჭკვიანი რო იქნები რა. ნეტა თამაში თუ უნდება ბიჭო. ან სათამაშოებს თუ ითხოვთ ნეტა რა საინტერესო. მე არ ვიცი, მაგრამ მაგ ბალღი მშობლები ყოფილან დაგიჟებული. რათა რაო? წეღან რო გითხარი მენდელეევის ტაბულა. ნო. ისწავლა ამ მშობელ-ძაღლმა და. ფისი მინდა თქვა, ჯერ ვერა. დაგტანჯაო მაგი პამპერსები ცვლამაო. აჰა, წაგაკითხე პირველი ამბავი, წადი ეხლა შენ და მიხედე საქმებსა. ეგე ჩიტოვიჩი გააგრძელე. აბა რას ვიზავ, ზავია. ე ჩვენი მალღივის დე მსგავსა კაცო. 23 წლის არის, მერვე კლასშია ისევა, დედას აგავ. ბიჭო. აი კარგი, ახლა ისედაც იმნაირი ამბავი უნდა წამეკითხო, ამეტი რა რო წამიკითხეს? შენ ხო ჩაგვაცვი ეხლა ყოველ გადაცემაზე შავები, რამე კარგი წაიკითხე კაცო, მიდი ჰა. არა, ვერა ვთქო, ობოლი ბელი, ბელი. ბელი ხო იცი რომელია? ო, ბელი. ბელი. აბა, ეგა ურანგუტანგი. ბელი. ა, ხო, ხო. დათვის ბალღი. დათვის ბალღი. ხო. მიუღვევიან თურმე ზოოპარკში. დაწყალი, ხო, ობოლი. ხო და ამ ზოოპარკის მოვლენებს რო ეშინოდა და არ ეკარებოდა. ხო. ჩაუცვიათ დათვის ფორმები და მასე ულიენ თურმე ბიჭო. არა, გადასერვიობა, ამას მოფიქრება არ უნდა. მოიცა კაცო, მაინც. მე რო ვირი მამპარე შარშან წინა და პატარა ჩოჩორიო დამრჩა. ვირი ფორმა უნდა ჩემეგცო და მეგრე უნდა გემეზარდო ვითომა. არა, ვირის შემთხვევაში შენ არ დაგჭირდებოდა მაგი. ეხლა არა, არა, არა. არ შეიგირვება მაგრამ სულ არ რათა რაო, რაო. გეტყვი მაგასაც ჯერ ეს ამბავი ჩავამთავროთ ბოლომდე რა. შარშანა, შარშანა. კოლას დარჩა ობლათა ბურვაკი. ო, მერე რა ქრა, ყველა მიხედა. ყიროდი მთელი სოფელი, ყიროდი. მიხედა მერე გოლია. მიხედა. ვერა, ღორი ფორმა ვერ იშოვნა, გაიგე რა. სამაგიეროდ ბიჭებმა 20 და ტყემალი ვიშოვეთ. ობოლი მატკარია იყო თუ რა ქვია, ბურვაკი. გაუშვიდე რა. არ ვიყურებ ის ცრემლადია ვიკიდე რომ გადის მე მსველი. ეგრეა ეხლა ობოლ ბურვაკ რო გაიხსენე ცრემლი წამომივა. მარილ წყალშია ეგეთი საცოდავია ეგრე იყურება ეგრე აი. როგორ იყურება ბურვაკი შენ აიფაცავ მაგე. ო ე ბურვაკი. ეგ გამოხოხებული ბურვაკი. ო ო მალადეს შენ ზავია. სავიყავე ბიჭო იმ ბურვაკი ისე თუ აკვირდები რა კარგი ხალხი მუშაობს იმ ზოოპარკში რა ულიენ ბიჭო იდათვის ბელუკას პატარა. აბა მე რო ობოლი დავრჩი კი არ ვევიდა მაგრამ ჩემს ფორმაში გადაცვლი მილიონერი ვინმე. მოდი მოკედა რა და ხო შეიძლება რომ მოსულიყო ეძრუნა ჩემზე. ხო. ეყიდა სახარი კაი მანქანა ბინა. რომების უთქავდი პატარას. ხო ხო მამინდობა ეხლა ამანა. ბიჭო ის ბელია შენ კიდე მუტრუკი ხარ კაცო. აი ეხლა მთავარია იმ მომვლელებმა არ დაიჯერო რომ მართალა დათვები ვართო და არ დეერივნო ხალხსა, გაიგე შენ. ო, მიყო, მოვხედი აქ ძამია. შენ ის მითხარი ახლა არ გინდა მაროს ფორმაში გამოწყობილი ანჯელინა ჯოლისთან გერთო ასა. მაგარ მიჩევნია მარო იყოს ანჯელინა ჯოლის ფორმაში. მე ერთგული კაცი ვარ, ანჯელინა ჯოლის არ გაჩენაპარი. ისა, ნუ იყიდები ბიჭო, ნუ ხანდახან ეგ რა. მა ეხლა შენა საქმე რა, მე რამდენად მეუნეი მაგასა. გინებას მიშლი ბოლო-ბოლო ჩემ სახლში თუ რა არის კაცო. შენ სახლში კი არა, ძამია სოციალურ ქსელებში იგზალა გინება, გეიგე? მართალია მე ეგა. ინტერნეტში რო არ იგინო ცოცხლად არ ეჯობია მაგა კიდე დაკი მაგის ეგრე კარგი აბა რა ბიჭო. შენ კი ხარ სახლში, მაგრამ ვინც ინტერნეტში გიყურებს? ხო, რას მიყურებენ მე მგონი ინტერნეტითა? ტელევიზორი ჩართო კაცო. თუ მადაც არ შეიძლება კაცო. ზოგადად გინება რო არ შეიძლება და უშნელობა, რა კი ახლა მე უნდა გასწავლო ამ ხელა კაცს? აა მოდი იდი მაგრამ მაცივარში ჩაცეული წყალი რომ მამიდეს, მაროს გავძახო, მამიტა თქო და არ მამიტანოს, არ უნდა შაუკურთხო მამა პაპურათა, აი მითხარი ახლა, ჰა? არ დაგჭირდება მაგის შენ. რატო? იაპონელებს მოუკეთებიათ ახალი მაცივარი, მოუძახებ და მისით მოდის ძამია, ძაღლივით. როგორ მოდის? მაცივარი? მაცივარი, ხო, ეგ ახლა ზუსტად ასე ერას ვერ გადმოაგდებს, მაგრამ. მე რა ვიცი ძმაო? მე ვარა მე იმნაირი იღმალი მაქვს მაცივარი რომ ვიყიდო რომ გამოდგება. <laughs> დაიცა ბიჭო, მაცივარი მოდი ის. თვითონა კაცო. ეგრე აი ჯერ კაცაღალივითაა. <laughs> ჩუსტეს მამი ტანს რამე რო იყო იქ, ა? შეაწვე სახინულე ჩუსტე მას და მოგიდა სამას ერთი გერდე ეზარება ება. გასა, კაცო, მარო! გოგო! სადა ხარ, მარო, ეი! გოგო! უყურე, აბა მაცივარი მოდის და ერთ დაძახებაზეო და ამ ჩემისა გადანგრეულმა როგორ ვერ გაიგო ეხლა აი მაინტერესებს. ხო, მოვდივარ, კაცო, რა იყო რა ამბავს აიტეხავ ხოლმე რა, აუ. შენა ერთი გაიგე მოსიარულე მაცივარი ამბავი, ჰა? როგორ ვერ გავიგე, კაცო, გავიგე მიხო, მაგრამ არ გვინდა რა ეგ მაცივარი ჩვენი. რათა? რათა და იმათა რომ იგე ეგ ჩვენი მაცივარი სადაც ადგა, ხო, იმას ვერ ავშორდები და მე მრე გამოძახებაზე რო იქნება, იმით კიდე სულ ვერ შევინარჩუნებ ამ ფორმაი, კაცო. ა ვერ აჩორდები, იმიტომ რომ გამოღებული გადა სანსანა. ხო, კაცო, მასუქებს ის ერთ ადგილზე. ნეტა ერთი გაჩერდე შენა თავი დაანებე შენ ფორმასა, როგორიც მყავხარ, იგეთი მჭირდები ზუსტათა. გაიგე? ჩემო ღვეზელო. ოშ მუშაო, გენაცვალე შენა. არა ბიჭო. გავალ მე გევიდე ჩვენ აქ არა იმნაირი ლაპარაკი ზე ვიდა ჯური. ეტიე მანდა. ვამთავრეთ ბარემ მიმოხილვასა და ერთი კოხტას სიმღერა ხო არ მივიძხოთ, მე და ჩემ მაროს რო უმღერო მივუძღვნ, არ შეიძლება. მეს მოგიძღვნი რა, არ შეიძლება. ჰა? მე რა არ უნდა უმღერო ჩემ მერცხალს, ჰა? ეგენაც. მაგან ნუ მეძახი მეთქი ხალხს შეკითხავ, ეგ რა მერცხალი რაღაცა ცოტა. იო, მოცხედ რაცხად მე და დავიწყოთ ჩვენ ეს სიმღერა სახანო ახალი მოუშვეინდობენ საკარა მერცხალი უნდრაჭა ეგ მაშმუშა მე. მიდი გავუშვი მაგით დედას ვატირებ.